ბესეუ სტუდენტური თვითმმართველობის თავმჯდომარეს სოლიდარობის აქციას მოუცლელობის გამოვერ შეუერთდა. ამის შესახებ თავად ბექა მაკარაძემ განაცხადა, თუმცა აქვე განმარტა, რომ იგი სტუდენტების მოთხოვნებს არ ეთანხმება. მისი მტკიცებით თვითმმართველობა გამჭვირვალედ საქმიანობს, სოლიდარობას კი მაშინ გამოხატავს, როცა საჭიროდ ჩათვლის. ბესეუს რექტორი კი აცხადებს, რომ უსაფრთხოების საკითხთა ოფიცერი მას არ მოუთხოვია, თუმცა საქმიანობს თუ არა ასეთი კადრი სასწავლებელში, შინაგან საქმეთა სამინისტროს დავალებით მისთვის უცნობია. შინაგან საქმეთა სამინისტროს დებულებით მინისტრი უფლებამოსილია განსაკუთრებული მნიშვნელობის მქონე სახელმწიფო დაწესებულებებსა და ორგანოებში უსაფრთხოების საკითხთა ოფიცრები დანიშნოს. ფილისის უნივერსიტეტის თვითმმართველობაში რა ხდება, მე პირადად ნამდვილად არ ვიცი, ხო, რა შეეხება ბათუმის სტუდენტურ თვითმმართველობას, სრულიად დამოუკიდებელია, არანაირი უშიშროება არ ერევა ჩვენ საქმეში და სრულიად დამოუკიდებლურად ხელმძღვანელობთ. საქართველოს სახელმწიფო უშიშროების სამსახური, ასეთი ოფიციალური ინსტიტუტი არსებობს ჩვენს ქვეყანაში, რომლის უფლებამოვალეობა ქვეყნის უსაფრთხოების დაცვა. ეხა ეს სამსახური როგორ ახორციელებს თავის უფლებამოვალეობას, ჩვენს კომპეტენციებს, ჩვენს უფლებებს, ჩვენს პრეროგატივას, რა თქმა უნდა, ცდება.